საქართველოს ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 1 პუნქტით 7%-ამდე ზრდის გადაწყვეტილება მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის ხდომაზე მიიღეს. როგორც ხდომაზე ითქვა, გადაწყვეტილება ეფუძნება მაკროეკონომიკურ პროგნოზს, რომლის მიხედვით მკვეთრად გაზრდილია ინფლაციის მოლოდინი ამერიკული დოლარის მიმართ ლარის გაცვლითი კურსის გაუფასურების ფონზე, რაც ზრდის ამომავლო რისკებს. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგი ხდომა 2015 წლის 4 ნოემბერს გაიმართება. გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა რუსთავიორის ეთერში აღნიშნა, რომ ლარი გაუფასურებას წყვეტს და იგი მეტზე ძოლას აღარ განიცდის, ხოლო დევალვაციის გაგრძელების შემთხვევაში ბანკი გაცილებით მკაცრ მონეტარულ პოლიტიკას გაატარებს. მთავრობა კი ბიუჯეტის ხარჯებს შეამცირებს. დღეს გამართულ მთავრობის ხდომაზე კი საქართველოს ფინანსთა მინისტრმა აღნიშნა, რომ ქვეყნის მომავალი წლის ბიუჯეტი დაახლოებით 10 მილიარდი ლარი იქნება. მინისტრის განცხადებითვე 2016 წელს პირველად საქართველოში საშემოსავლო გადასახადის დიდი ნაწილი დარჩება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. იმ მილიარდი დოლარის დანაკლისი, რომელიც ქვეყანა მიიღო, უკვე ასახული არის ამ კურსში. შესაბამისად, ჩვენს მიერ სავალუტო რეზერვების, სავალუტო ინტერვენციის განხორციელება დღეს ემსახურება მთავარ გზავნილს, რომელსაც ჩვენ უგზავნით ბაზის მონაწილეებს, ბიზნეს, ჩვენს მოქალაქეებს, რომ ჩვენ აღარ ველოდებით კიდე უფრო მეტ ზეწოლას ლარზე და ლარის გაუფასურებას. თუ კიდევ მაინც გაგძლდა ზეწოლა ლარზე, ამ შემთხვევაში ერთის ხვევ ეროვნული ბანკი განახორციელებს უფრო აგრესიულ მონეტარულ პოლიტიკას, მეორეს ხვევ მთავრობა გამოხატავს ზატყოფნას, საჭიროების შემთხვევაში შეამციროს ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილი. მომავალ წელს პირველად საქართველოსში საშემოსავლო გადასახადის დიდი ნაწილი დარჩება ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს. და ბიუჯეტში ნაერთი ბიუჯეტის საგადასახადო შემოსავლები იქნება დაახლოებით 8.5 მილიარდი და სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობები და ხარჯები დაახლოებით 10 მილიარდი ლარი იქნება, 9.9 მილიარდი ლარი.